Sarım zemes tragedya ola çünkü tağan süs asker smakta çünkü o da bir tekrar gavigot mizeze be am tragik olishem tuhves am işem de karis uqsajiro am mizeze bi denga undinare zalen strapina bize biskadet mesak olar tulovani arom tu kesajiro a raime prevensiyuli tu sva sakanum deblo tu sva agmasurle blistonde semisere bikatet spateleba ამისთვის სრული მზაობა გვაქვს რომ რაც გასაჭირო პრევენციისთვის გაკეთდეს ყველაფერი. ნებისმიერ დონეზე ეს იქნება საკანონმდებლო თუ აღმასრულებელ დონეზე. ამიტომ საჭიროა რომ სრულად ვიცოდეთ, ანუ სრული სურათი გქონდეს და ვიცოდეთ რეალური გამომწვევი მიზეზები იმისთვის რომ ამ ყველაფერზე მოხდეს შესაბამისად რეაგირება. მაქსიმუმს გავაკეთებთ რომ კანონი იყოს გამართული. დანარჩენი უკვე აღსრულების ნაწილი ბუნებრივია უკვე იქნება იმ ორგანოების ხელში, რომელსაც ეკუთვნით, ზოგადად კანონის აღსრულება. ამ კანონის მიღების მიღმა პასუხისგებლობა ბუნებრივია მათზე იქნება. პარლამენტი გააკეთებს თავის, შეასრულებს თავის საკანონმდებლო ფუნქციას. ბუნებრივია პროცესსაც მერე გაუწევს ზედამხედველობას და კონტროლს აღსრულების ნაწილში, მაგრამ რა თქმა უნდა, მთავარი სიმძიმე მაინც მერე აღსრულების ნაწილი იქნება, როდესაც ჩვენ კიდე ახალ ეტაპს ცვლილებებისას ალბათ მივიღებთ. კარგი იქნება თუ მოხდება ინფორმირება პარლამენტის, თუ სანმე რაიმე ხარვეზე არის შესაბამისად იმ ორგანოების და ორგანიზაციების მხრიდან, ვინც ყოველდღიურად არიან ამ საკითხებში ჩართული. კანონი რაღაც დონეზე რაღაცას არეგულირებს, მაგრამ არის აუცილებლობით გამოწვეული ნორმები, რომელსაც ამ კანონითაც კი ვერ არის ეს დაცული. იმიტომ რომ ჩვენი წარმოება არის მოძველებული. დღეს თანამედროვე შახტები სხვა ქვეყნებში სულ სხვანაირად გამოიყურება და მსგავსი ავარიებისგან ისინიც კი ვერ არიან თავის დაზღვეული.